მოგესალმებით, ეს არის ყოველკვირეული გადაცემა კონსულტაცია ვეტერინართან. მე კი ამ პროექტის ავტორი და წამყვანი ნანა ავალიშვილი ვარ. გადაცემაში დღეს ნახავთ ყველაფერი სფინქსების შესახებ, ვეტერინარის ვახო მამალაძის კონსულტაცია. Რა ემოციური დატვირთვა აქვს ჩვენი იაპონელი მეგობრისთვის, იასუჰიო კოჯამასთვის თავის ფისოს. Rubrica Stumari ki ცხოველთა დამცველს Kasol Osaperidzes მასპინძლობს. Bolo droindeli kulevebit dadginda rom tsaghleb sitqvier shekhebaze metad mopereba uqvart. Detalebi chven syujetchi. Floridis da Arizonis universitetebshi chatarta kuleva. Კვლევარები მივიდნენ დასკვნამდე, რომ ძაღლებს სიტყვიერ შექებას ხელის ნაზი გადასმა ურჩევნიათ. Მეცნიერები აკვირდებოდნენ, თუ როგორ ურთიერთობდნენ თავშესაფრის ძაღლები ადამიანებთან, ასევე იმას, თუ როგორ ურთიერთობდნენ შინაური ძაღლები პატრონებთან და გარეშე პირებთან. Კვლევამ აჩვენა, რომ ზეპირ შექებაზე ძაღლები მაშინ რეაგირებენ, თუ ისინი კარგად იცნობენ ადამიანს, რომელიც მათ აქებთ. Ხოლო ხელით შეხებაზე ისინი ყოველთვის პასუხობენ, მაშინაც კი თუ მათ უცხო ეფერებათ. Ამასთან ძაღლები არასოდეს იღლებიან მოფერებით, იმის დამიუხედავად ამას პატრონისგან იღებენ თუ უცხო ადამიანებისგან. Და თუ ზეპირმა შექებამ ვერ აეძულა ძაღლი ადამიანს მიახლოვებოდა, მოფერების დაპირება მისი ყურადღება მაშინვე მიიქცია. Როგორც აღმოჩნდა ძაღლის ტვინში, ისევე როგორც ადამიანის ტვინში არის ნაწილი, რომელიც ემოციებით შეფერილ ხმაზე რეაგირებს. Ამასთან ძაღლები ერთნაირად რეაგირებენ, როგორც თავისი ძმების ყეფაზე, ისე ადამიანის ხმაზე. Ტვინის მოცემული ნაწილის შიგნით არსებული ცალკეული მონაკვეთები რეაგირებენ ცალკეულ ემოციებზე, მაგალითად სიხარულზე. Ასე გადაცემის 13-ნე ნაწილში გიერთდებით ჩვენ შესანიშნავ ექიმთან, ჩვენს ვახო მამალაძესთან ერთად და ვისაუბრებთ სფინქსების შესახებ. Სწორია, ხო? მოგესალმებით. Მართლა ნამდვილად ეს არის სფინქსი, წარმოადგენელი ამ ჯიშის. Არაჩვეულებრივი წარმოადგენელი. Და სხვადასხვაგვარად მე ვიტყოდი, რომ ესენი როდესაც 1966 წელს მინდა პატარა ისტორია მოგიყვეთ. Პირველად კანადაში, ესე იგი, ბეწვიანმა კატამ მუტაციის შედეგად გააჩინა ესეთი შიშველი კნუტები. Ну, ყველა გაოცდა ეს რა ხდებოდა, რაღაც ეს იყო სენსაციური რაღაცა შემთხვევა იყო 1966 წელი ხარ იყო ესეთი განვითარებული რაღაც გარკვეული ინტერნეტი და ეს ინფორმაციული გაცვლა გამცდელების ისრაფით არ მიმდინარეობდა, მაგრამ შემდგომში და იმის მერე იმის შიშველები სულ შიშველები, მოკლედ ეს გენეტიკური ცვლილება მოხდა მუტაციის შედეგად. A 2002 წელს საერთოდ ფენილოგიურმა კავშირმა, საერთოდ ფედერაციამ ისე ვთქვათ, აღიარა ეს ჯიში, ესე როგორც კანადური ჯიში და უკვე დაუშვა 2002 წელს გამოფენაზე. Იმის მერე ისინი გადიან გამოფენაზე, არიან ძალიან პოპულარულები, ძალიან ლამაზები მოსიყვარულები და თუ გახსოვთ აი ვასკლავთა ომები ფილმში როგორ არის ეს უკვე გმირები არიან ფილმის, ბევრ სხვადასხვა ფილმებში არის, მაგრამ უფრო ნეგატიური მით არის გადაღებული, იმიტომ რომ ერთ მომენტში ესეულები არიან, ვითომ შიშველები, მაგრამ სულაც ასე არ არის ეს ანტიალერგიულები. ანტიალერგიულები ძალიან და ბეწვი არ ცვივათ, ალერგიის გადასარევი. ძაღლებიც არის ეს იგი შპიცებთან ერთად, ეს იგი ჩემი ეს არის შვილიშვილის პირადი სანდროს, ჩვენი სანდროს პირადი სენდია და ესე იგი უნდა ნახოთ აი ესე ამოგდებული და დადიან ოთახიდან ოთახში, მოკლედ ესე. საყვარლები. მოკლედ ეს ხმას არ იღებს, რა თქმა უნდა. ჭამენ ძაღლთან ერთად, შპიცებთან ერთად მიირთმევენ და ამან არის ის ესე იგი რომ თვითონ კატა აზ ვერ ხდება. საკმაოდ მეგობრული გოგოა. ძალიან მეგობრულია, ძალიან ყველა ასია აბსოლუტურად. აი ახლა თუ დავაკვირდებით, აი ნახეთ წამწამები არ აქვს ამ ჯიშს. Სწორედ ეს არის პრობლემა ამათი, რომ ხშირად ემართებათ კერატიტი, კერატოკონიუნქტივიტი. მე შემდგომ შეიძლება გლაუკომა ჩამოყალიბდეს ან კატარაქტა, ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვალების ჰიგიენას, ძალიან ხშირად უნდა მოხდეს დანტენიანება, გასუფთავება თვალების გარშემო აბსოლუტურად. აი როგორ ვახო მოდი დავაკვალიბოთ. აი აგესნით ყველაფერს, უბრალოდ სპეციალური წვეთები უნდა ჩაუწოთ თვალებში, მაგალითად. ეს რა პერიოდულობით? ეს პერიოდი 10 დღეში ერთხელ მოხდეს, სპეციალური ლოსიონები, თვალის ლოსიონები, გასაწმენდის საშუალებები არის. აი თუ დაა კურდებით ნაოჭები აქვს ამათ, ეს ნაოჭები კვირაში ერთხელ უნდა დაიბანოს. ეს ძალიან უყვართ ამათ ბანაობა. ავაზანაში თუ შევედით, შეიძლება ესეც შემოხდეს და ჩაგვიხდეს პირდაპირ და ძალიან გაცუროს და საყვარელი. ესეთი ისა.
თან ამავე დროს ამათ ყურში ბეწვი არ აქვთ საერთოდ, აი თუ დაგვირდებით, აი თუ ჩანსი ხა, არ აქვთ საერთოდ ბეწვი და ხშირად გოგირდი უგროვდებათ. ესეც არა საგანგაშო სპეციალური მსხვილი ჩხირები რო არის, იმით უნდა მოიწმინდოს და სპეციალური ლოსიონებით უნდა მოხდეს მისი გაწმენდა. Ну, ხშირად გონიათ, რომ რადგანაც ესე იგი შიშველები არიან, არიქ არ გაცივდეს, არ არის ასე, რადგან სითოს მოყურულები ნამდვილად არიან, მაგრამ აი ევროპაში ძალიან ბევრჯერ უნდა ხეთ კადრებიც არის და თუნდაც კანადაშიც კი შიშველი დადის ყინვაში. Რა თქმა უნდა, ეს არ არის კარგი მაგალითი, მაგრამ ეს იმის მომსავებელია, რომ მათ შეუძლიათ უბრალოდ ამ ტანის უნარიანები არიან, მაგრამ რა თქმა უნდა, დიდი ხნით არა, იმიტომ რომ შეიძლება მეორე გაცილებით გადაცება მოხდეს, მოყინვა მოხდეს კანის და ამან შეიძლება შემდგომში რაღაც გარკვეული პრობლემები შექმნას. ძალიან ძალიან ხასიათი მომავლობები არიან. ხშირად კერტლი უჩდებათ ამათ, თუ ჩვენ დროულად არ დავბანთ. Unde am specialuri șamponit, dai banul sau celebrat, dar n-au ce și tu, dar vine cu zăuț, au ce uți, dar n-au ce și uriți, tu m-a la motiv, m-a ciul baptia și e deva, imit, ca am usuat. Scoat, dar ce ni arată, problemă urebi, ma nimeni nu sistem, pentru că invaliari, să ai cbile, biți, salia, scoat și uriți, ce-am tăi cu ele, biaut. Dacă ce-am it, specialuri să harisfi, să gobici, debat, Ma da, idealuri. S-a dus jos gagetine, bat, gamat pobel zeu de saci, mă lide, ikuna tațves, zadres perioade, ci de gamat pobel zeu, nu-mi ești vas. Sahuareli, ci cu ea. Da, sa mă mai dăm, tansat smeli, a citis, a zis la muzi, uite, li perisi, ti tansat smeli, cramu de nimeni, da, imas ce avat smeli, citis. Ai ha ucura, procuri fantastiuri, schovele de rocuri, ulim, schode bavaho, cu ce și ce niște ne sram de încerme. Ok, ok, ok. Ai ha ucura, anesi, rocuri problemuri, ai schole peri. Ai șez de băi, sare ciole privar, se bai harțer, iar șele bărat, cum de mara, amatus, hosase cu dolog. Da, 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 ესე იგი რამე სხვა ქართულებები არ ქონდეს. ის მთლიანობაში არის ძალიან ჭკვიანები, ძალიან მშვიდები, მაგრამ ცნობის მოყვარეები. ხო არა. აუცილებლად არ უნდა დაგვჩეს ნემსი. Არ უნდა დაგვჩეს აი ესეთი ლურსმანი, ან პატარა ესეთი მხრუჭები რაღაც ხარ. შეიძლება გასინჯოს. გასინჯოს და ესეც არის კარგი. ფაქტორი. და ასევე ვისაც აქვს ალერგია ცხოველის ბეწვს. ყინვალია ის არის მაგის. ძალიან უნდა ყავდეს ცხოველი. რა თქმა უნდა. შეუძლია თავისუფლად ესე იგი სპინქსი შეიძინოს ან იჩუქოს, რა ვიცი, და პრობლემა არ იქნება, იმიტომ რომ არანაირ ამათი ნერწყვის კი სხვანაირი თავშემადგენლობით, იმიტომ რომ ესე იგი იმენ ნერწყვის კი არის წოს ალერგიას, არის ეს საუბრად, რომ აი დავშოთ თუ ბეწვი არის წოს ნერწყვი იწვევს და მაგალითად ადამიანებში ალერგიას, ამისი არც ნერწყვი არც ბეწვი თითქოს აი რაღაცა ღმერთის მიერ ის გამოგზავნილი არსება ვისა ძალიან უნდა ჯონ შეყვარლები არიან ძალიან ნამდვილად ძალიან ვახო, ვაქცინაცია ჩვეულებრივად. რა თქმა უნდა, მათთან როდესაც საერთოდ როგორც მე აი ყველას ვთხოვ, როდესაც კუნდები ეყოლება, სამ თვემდე ნუ მოიცილებენ, ნუ გაასხვისებენ, იმიტომ რომ არ შეიძლება ასე. გეტყვით, ახლა როგორ არის, საერთოდ სამ თვემდე ხდება ვაქცინაცია. დავშოთ თვე ნახევარი მე უფრო ცოტა გვიან მიყვარს, იმიტომ რომ ძალიან პატარა წონისებში ძალიან ძნელია დამუშავება ჰელმინთებზე და ჰელმინიზაცია. ამიტომ ცოტა გარკვეულ წონას რომ რაღაც ასაკის მიხედვით მი და აიღებენ ის იმასე. მაშინ უნდა მოხდეს და ჰელმინიზაცია რომ ზუსტად მოხდეს პრეპარატის დაყოფა. ეს გარკვეული წონა რომ დავაკონკრეტოთ. Ну წონა შეიძლება იყოს 400 გრამი და რაღაცა ესეთი 300-იც შეიძლება, მაგრამ ძალიან უკვე ვეტერინარის მიერ უნდა მოხდეს დანაწილება დოზირების, რომ ამან არ გამოიწვიოს რაღაცა ინტოქსიკაცია ორგანიზმში. შემდგომში, ნუ ორი თვის ზემოთ უკვე კარგი იქნება თუ დავიწყოთ ვაქცინაციას, პირველი ვაქცინა, სამკვირაში მეორე ვაქცინაცია, ეს კომბინირებული, პენსი შედის პალეიკოპენია, რინოტრახეინი, კალცივირუსი და ესე იგი აქეთა გამომდინარე ამან მთლიანობაში უნდა გაუძლია რო სიმონური სისტემა თავისთავად ხადია. ვიზრუნოთ სწორად და ობიექტურები ვიყოთ მათ მიმართ. მადლობა დიდი. ამერიკეთ მადლობა თქვენ და სენდი, ალბათ კარგად დამშვიდობოთ. მაშ ასე ჩვენს ეთერში რუბრიკა სტუმრის დროა. დღეს მე მასპინძლობ ძალიან კარგ ადამიანს, ჩვენს იაპონელ მეგობარს, ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალისტს იასუჰიო კოჯიმას. გამარჯობა იასუჰიო. გამარჯობა, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მე დამავიწყდა მე თქვა ცხოველთა მოყვარულს. დიახ, დიახ, ნამდვილად მიყვარს. ვიცი რომ ფისო ყავთ. დიახ, სახში ფისო ყავს, დიახ.
Da, dres ver moherhta, ho misi tsamoqana, rato mia sukhio. Bodeshi chota meshinia, ai sakh katis gamoqvanis sasakhvidan. Ekimtan ki mimkhavs kholme, magra mimis meti svagana arsadar mimkhavs kholme da zalyan mshisharats ari, rotsa stumari modis sakhshi utsxo, sagats imaleba da ar gamodis sartot da abdom chota dres chota meshinoda rom gamomeqvana sakhvidan. Ramdeni khani ara tsqavt piso? Samitelia, da, pentru că samitelia scata, ai ahalda pe debulze, moviguane, sahsi, da, cu samitelia. Ca să capi, ești irulit schovelia, romelit sahsi kraut? Chem twisky. Chem twisky. Imtom rom, chem mașvilma, muindo, mazalian, sahsi rom holoda, ta kata, concretulat. Da, mi tot mai samitelistin, chem mazol mai kithata, nacnobepsi, da. Când au trecut într-o zamă gurgană. Și că zile în care arcita s-a simțit o temă, băușe bide, o trebuie să mă gândesc. Ძალიან უყვარს თავისი ფისო და აი თავის ძმად თვლის უმცროს ძმად, უკვე ჩემი შვილი არის ახლა 11 წლის შოთიკო. შოთაკვია. მაყურებელმა კარგად იცის. დიახ, შოთაკვია. თავის ძმად თვლის და ძალიან ეს სიყვარულება ემეგობრება და მისთვის ძალიან კარგია. Ai esuhiu, ჩვენ უკვე ჩვენიანად გვთვლით. Საქართველოში ცხოვრობთ, არც ძალიან ბევრი მონაცემი გაქვთ ქართველი ხალხის სიყვარულიც როგორც ვიცი. Ai იაპონიაში თუ არის კულტურა, ფისოების, ცხოველების, მოდით გვიამბეთ ყველაფერი თუ ყავთ ხალხს ოჯახებში, რა დამოკიდებულება აქვთ? Იაპონიაში ხალხს უყვარს შინაური ცხოველები, განსაკუთრებით ძაღლები და კატები. Ai ბევრს ხავს სახლში და ძალიან უყვართ. Ძველი დროიდან ასე იყო, აი იაპონურ კულტურაში არის ამ ძაღლების და აი კატების მიმართ სიყვარულის კულტურა. Ai აკიტა არის თქვენი ძალიან ცნობილი ჯიში გამორჩეული. Აა, დიახ, იაპონური ჯიშებიც ყავს ჩვენ აკიტა, შიბა, ასე შემდეგ, აი ძაღლები, დიახ. Are ceolul de... Dar a da nici nu le va conta, deci n-a din roba dat sua o geahist. Bine, zavrele bine și-mi trebuie și la cum da n-a din roba zeți mihav dat da o geahist dat sua ți echisele bă dat zavreleps. Cata u pro ai tagulepis stevnen da anda nu brarot ai să se cuvârul ăi, rău, să pere pe la tine, să fie. Ia rău, să-ți mai da girec, eti, dacă tu hoi, tu ești ubrat, mă obțin nebuli, gauit, tu când mi-ți hai, tu ești japonul, mitologia și eu, tu hoi, tu hoi, tu hoi, le figurire, bine. Ah, da, da. Vădit, mă cură, bă, să-ți oambet. Cate bit figurile, japonul, mitologia și, zhabre, și, legende, și, კატები საერთოდ იაპონელებს ძალიან უყვართ და ძალიან საყვარელი ცხოველია, საყვარულად ითვლება, მაგრამ ხანდახან ზოგ იაპონურ ლეგენდაში, მითოლოგიაში, აი რაღაცა საშინელ ცხოველადაც გვესახება ხოლმე, მაგალითად, აი დიახ, ამბობენ რომ, უბრალოდ ამბობენ, ისინი ხალხს ჰქონდათ ესეთი წარმოდგენა, რომ კატები როცა ბერდებიან, მე რაღაცა ურჩხლად იქცევა და რაღაცა შეიძლება არ ლაპარაკდეს ადამიანის ენაზე და ადამიანებზე თავს ესხმიან და ადამიანებს ჭამნენ ხოლმე, რაღაც ასეთ უშხლად იქცევა, რაღაც ასეთი წარმოდგენაც ჰქონდათ, რაღაც საშინელ არსებად, მაგრამ ზოგადად კი საყვარელი ცხოველია და უყვარს. თუმცა თანამედროვე ადამიანები არ აქცევენ ყურადღებას ამიტებს. არა, არა. და სხვათა შორის მაღაზიებს აქვთ ხოლმე აი კატის ფისოს თოჯინა ხოლმე, აი შესასვლელთან და რაღაცა ისეთი ასოციაცია გვაქვს იაპონელებს. ბარაკი სიმდიდრეს და აი სტუმრები მოყავს კატებს, უზიდავს, დიახ, დიახ, ესეთი რაღაცა ასოციაცია გვაქვს. Რა საინტერესოა. იასუჰიო, იაპონურად როგორ არის კატა? კატა არის იაპონურად ნეკო. ნეკო? ნეკო. და ძაღლი? ძაღლი არის ინუ. Ესე იგი, წეღანაც გითხარით, ძალიან ძალიან დიდ პატივს მე იაპონელ ხალხს, არც უნიჭერესი
eria, dar acum mi-e de ce didi patiu să mă dăgi de asta urat. Didi mă roba, didi mă roba. Mi-e de amet cu a. Ia suhio, mă gură pe măcar gat itzis. Tu când caut cartuli o jachi, cartuli meugle, cartuli șuili. Mă duc să aram tu când șe sahe bat cu ea, bet. Ce asta e le mă gură pe asta? Ia, me gaps cartuli. Soli, medea. Romelic medea o pat ije. Tu când ari nebetrom studia și mă vzea nebule o medea. Bă, deși martă mă obedi. Pres, da. Da, cu gaps Vajishvili, Shota, Sakartvelashi, Sakartvelashi, ჩვენ 2013-ში გადმოვედით, მანამდე ტოკიოში ვცხოვრობდით, მე ჩვენ და 2013-ში გადმოვედით, ახლა უკვე 11 წელია, რაც თბილისში ვცხოვრობთ. ეს იგი ძალიან სასიამოვნოა თქვენი სტუმრობა და ბოლოს, აი რატომ უნდა ყავდეს ოჯახში ადამიანი შინაური ცხოველი? Mă întreb, Așa se rubrica stomari gârzăldeba, dacă mă umas prin slob ძალიან კარგ გოგონას, ბევრი სიცოცხლის გადამრჩენელს, ჩვენთვის კარგად ნაცნობს, ჩვენს მეგობარს ასოლო საბერიძეს, ორ შესანიშნავ პიროვნებასთან ერთად გამარჯობა ასო. გამარჯობა, მადლობა რომ მომიწვიეთ. Ასო, ჩემო ძვირფასო, ჩვენ შეჩვეულნი ვართ შენგან, საგმირო საქმეებს, აბსოლუტურად კულტურფელად გეუბნები, ჩვენთვის ეს არ არის ახალი, ჩვენთვის ეს არის უკვე ნორმა. Მოდი, ეს ორი გადარჩენილი სიცოცხლე გაგვაცანი, თითოეული, როდის შემოვიდნენ შენ ცხოვრებაში, ვიცი რომ ძალიან ტრაგიკული ისტორია აქვთ. კი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ბინი და ცუცა, ორივე არიან ჯიშიანი ძაღლები შპიცი, კერძოდ. Რომლებსაც სამწუხაროდ არ გაუმართლათ და ბინი გადააგდეს ან ჩააბარეს თავშესაფარში ჭირიანი, ჭირი ქონდა ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო და ცუცაც სიმსივნე, ანუ ცუცა იყო ნაყიდი გამრავლებისთვის თავდაპირველად და როცა დაიწყო პრობლემები ჯანმრთელობის მხრივ 11 წლის ასაკში გაყიდეს 150 ლარად ყოფილმა პატრონებმა და ესე მოიშორეს სრულიად გაუბედურებული წამოვიყვა ანე პიომეტრა ქონდა და კიდე ძალიან ბევრი პრობლემები ჯანმრთელობის ოპერაციასაც კი გაუძლო ამ ასაკში და ამ მდგომარეობაში მყოფმა კი ეხლა არიან ნუ ჯანმრთელად ვერ ვიტყვი იმიტომ რომ დარჩათ პრობლემები და სიცოცხლის ბოლომდე სამწუხაროდ ესე დარჩებათ ეს ერთ ეპილეფსი აქვს ერთ სიმსივნე აქვს რომელიც წავიდა მეტასტაზებით და მუდმივად წამლების ქვეშ და მკურნალობის ქვეშ შეძლებენ რომ უმტკივნეულოდ და ბედნიერად ესე გაუყვეთ და იცხოვროთ კი. ხათი შორის ბინი გამოიყურება არაჩვეულებრივად. როგორი გაბუტკუნებულია, გაფუნფულებული და აი ეს პატარა საყვარელი არსებაც ძალიან ისე მოსუქებული და დამშვიდებული ჩანს ამ მკურნალობის ფონზე, მაინც ეტყობათ რომ ძალიან კარგი გარემოში არიან. კი, ანუ ცუცას ჯანმრთელობის პრობლემებთან ერთად ან შიშებიც ჰქონდა საავადმყოფოდან, თან ცუცად ექცეოდნენ, სცემდნენ ალბათ, არ ვიცი. მაგრამ აი სულ ეს თავჩახრილი დადიოდა რაღაცა ის ელოდა რომ რაღაცას დავუშავებდი და აი ნელ-ნელად ეხლა და ეხლა გამოდის სტრესიდან და უფრო გაბედულად სიარულიც დაიწყო და ნუ ალბათ კი არა და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ცუდი ცხოვრება გაიარა და ეს შიშები და რაღაც ხანდახან დღემდე აქვს ჩარჩენილი მაგრამ აი ყველაფერს ვაკეთებ რომ არ იყოს ესე და სოციალიზაცია გაიაროს და ბედნიერი იყოს კი როგორ ხარ ასოს და როგორ ეფერება უსაყვარლესი მაგრამ ასო იმსახურებს ამას ასო ჩემო ძვირფასო ესე იგი სოციალური ქსელი არ ვიცი, რაღაცნაირად ძალიან გავარსკვლავებულია. ენოტები შემოვიდნენ ჩვენს რეალობაში. Არც ეს კარგია თუ ცუდი, ნუ რა თქმა უნდა კარგი არ არის, როდესაც ავადმყოფი რთულ მდგომარეობაში მყოფი ცხოველი ჩნდება. ვიცი რომ შენს ყავს ერთი ენოტი, საიდან მოვიდა, როგორ გაჩნდა შენთან რა პრობლემები აქვს და მე მაყურებელს აქვე ვეტყვი რომ დღეს უნდა მოსულიყო ჩვენთან სტუმრად, მაგრამ ცუდი ქცევის გამო დარჩა სახლში. Რამე ნათევია და ვერ მოვიდა.
Ha, nu, pirul rikshi, ima s-a uitat, einot, ebi, dazogat, care ulit, hovele, bi, asar, tutararis, argiro, ese, hudebian, da, ese, gata sarcene, bi, hudebian, ese, ima zemi, utitep, s-a adamianis, gulgri, lobis, gamo, andreși, vardebian. Ese, einot, ce am tan, nu, pirul, einot, ese, adaromel, sam tu, harut, tai, rup, adam, maleve, gamo, ce tai, esme, einot, romel, scada, oricine, da, e, hadalian, argatari. Ki, pici aris, anu klinikaši, kahači mi anes turist ebma, dalian sudmdgomare bași, oda, nu eha nelnela, gamuk etak ideoc, gadar čarat, tavaria, da, ubral ta i tot aris problemari, roma i tri dan da gare ulic hovali roaris, tot adaptacis problemak, da, anu ki meșe meču, ja da me mimi rogus patroni, magra mai se tunda cua ujahis eureptan, tunda cu cua da mi entan, tot aujis komunikacija. Anu, ce-mi tan idealul ratari, ai arvici patrota, anu, megare ulic hovel, pirueli, ai se ceheba, ce-mi tu zda, arvici mati hasiati, rogurari, ai adaptații în proces, da, scotașo, ce-mi tu zda, s-a interesu, am is gavla, idan ese moi cu anu, gare ulic hovel, da, șeici, eu, da, s-a interesu, da, s-a sia mă unuari. Tumce, idei, ar fi tu, ești arari, sunt argida, arunda, da, vad, hoiot, da, arunda, șevuz, gudot, tau, supleba, tu vas arcir de ba, este, da, mis jam tel, vas arcir de ba. Enot, ce mai nu tra ceheba. Ei nu dau arcui, ei nu dau arcui, anu, dalian sau țaric se obia, că ai zahli hot sau țariar se bar, smagram, ai urger, samger, prometi, intelect, ia cu ta, ai ragat să arde tau și bude moist, o să și ragat ni uite cu pară, o să da mi-a cu sic, da, mereu agar cu ați lepsta, ai ragat să zan sau țari, se obi, da, mai ne robi scone. Au ce ahist, europe se cu praste bar, contacte, bă, tu ai raș, ce adică? Ia, nu, ai țăta și și, au tu ridi, ragat să arde, ce-mi tan, are și idealul, atan, nu am zis ce-mi tan din aus, e să titeu gata ți uita. Magram, nu, s-o au ce ahist, europe, tan, ragat să distanția, zice, agresia, s-ar gamu, hata, o smagram, ai ragat să arde, ți-i coza, e ride, bă, magram, nu, abă, trota, gan, mă lupa și, e să-ți mă guarde, bă, într-o, mi si jam, tan, obi, cum are obi, gamu, din are, albă, bune, bă, și o erdau, brune, vă gara să o des. Magram, stilul pro ragat s-a irat mai ins in condiția de mi-e anoro s-a dat da brune ba într-o mare vorme da tu ai pus mom creu mize zot tu mi-ți jam teloba mom cep să șoale bas da mi-ți ce ce ai procesit mom cep mi-ți șoale bas tu treci ca n-a gătit scolba au cep da va brune da să obțin o zi pasă mă picro prom erterti mize ziaris așa de enot abisaval vom tocmai robaș ciac de bătisrom მოსახლეობა baro de sestau șut mat schuenze, mat mim de baret eritorez, ca moci de bahut sau în mat, ca heci, da ude do tro de sestru, ce bi în șuile bi, ce mi pirati bo să zreba, bo tam et ahme bi, mă dit hovot musahle obasrum. Taușei ca unde au șut este, am at hovne țarun de cirte bodes. Ce mi e not is magalit în camon din are uit, oi roan, zoga de inut ista cera, da zoga ne bis meri care ulit hovit ista cera, are urtule sit ca și se ruga iar uda da aici, roan, vei ne retoi rasta e bai creda. Didi albat hobit, ce mi-e notat, are ori twist. Ude tot da, ese verdavic, edit tu mazde da e colebu, da didi albat obi te da e rup, an muncles, an ragat mohta, da și am de gza avne ul, da diu da, e ața hipat ca da ați da da mere. Amitom, tu guinda rogen ca maximal la ciorsi, unen da și guat uhone se ducat în albat chiar da sau arăt de timito clos halhiro. Da, excelent, sudatro, ragațe, suci, amen, magram, ești roce să faci pe liara, ar ce-mi dic ce-am udem, o să hleu, baș, da, ragațe maximal, arat harmoniul, care mă unda și eu, cunat, ciuentro, ciuentro, etil trei obiști, sro, nu, tot hali ar se bari, sit, ar se vop, tot hlops, da, nu, schoag zara, dar spune bulior, mă să țarun, dar o, ce și guat, o hostat, un ați schoen și da, asta și am dic. Rad cum am dat, tau, stau, ați hadi, asta, dar radiognozia, că și în senos. Ce în senos, conda, ca și nu chiar stai, cerul e bine, dar am de nivelat, mai trebuie bicau, da, da, nu, tot cum ar fi așa, că și mintea umușa, da, dar acasă, da, ai este da, circa bis procesi condens, a solida, e hanel ne lauca reabilitația scadis, da, ai tu am cerul pe mace horce, ba da, nu imediat max este cerul pe biar, are isro, ai am iscamo, verda, la brune pune, ba și ubrau, e să reabilitați în moment ce imediat, e ce o adam, ia să o cadat care ulit hoa. Da, da, o să suri ca hteba. E și, da, ga ucirte, ba, scorba meu picrop. Da, tan picrop.
propriu modzebnis halchs, radgan uke halchisgan agar grdznobs sabrtxes da ai amito fikropro agar gazlebs bunebashi da sabrtxes. Ai storet man dare zalyan didi nagmi dadebuli is rom sva adamianebs mimartavs chven didi albatobit vitsit rats mokhteba da magiton vika zustad tavs ro qela adamiani samtsokharot arari kargat ganqopeli mat mimart da ar vitsi magiton chota ცხოველთან იდეალურად არის და ძალიან ისეთი ცხოველია ენოტი კომუნიკაბელური ადვილად ეჩვევა სიტუაციას ადვილად ეჩვევა ახალ ცხოველებს ახალ გარემოს და რა ვიცი აი ეს პროცესიც ძალიან მომწონს რომ აი ნეულა რეაბილიტაცია შენ გეკნება ნანახე ამერიკაში ევროპაში ძალიან ხშირად ყავ სახლებში გაწვრთნილები გახრამუნებენ გემრიელად რაღაცებს და რამინდოდა მეკითხა ვაქცინაცია ესაჭიროება როგორც მე ვიცი თქვენ რა ეტაპზე ხართ ჩვენ დავიწყეთ პირველი ვაქცინაცია ანუ მისი ორგანიზმი არის როგორც შინაური ცხოველი ჩვეულებრივად როგორც ძაღლთრით კომპლექსურზე ცოფზე ჭიის წამალი და ასე შემდეგ ყველაფერი ნუ მე ეხლა და ეხლა გავიგე იმიტომ რომ აქამდე არ მქონდა შეხება თურმე ასე ყოფილა რომ ყველაფერი როგორც უტარდება ძაღლს კატას ვაქცინაცია ისე უტარდება ენოცაც და სამწუხაროდ არის ისეთი მოსაზრება რომ ანუ რადგან ტაცებელია არის ცოფის მატარებელი და ამიტომ ცოტა ეშინია ხალხს ამ მარსების, მაგრამ ჩვენ თუ დროულ ვაქცინაციას ჩავუტარებთ ამ ცხოველს, ან ნებისმიერ ცხოველს, ვაქცინაციის შემდეგ არის სრულიად უსაფრთხო ამ ცხოველის ყოლა, მაგრამ კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, რომ ეს ცხოველი არ არის გასართობი, არ შეიძლება რომ უბრალოდ ტყიდან ავიყვანოთ და თავისუფლება შევძლოთ, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ყავდეს, რადგან ეს არის გარეული ცხოველი ჩვენ ქვეყანაში ყოველ შემთხვევაში და უნდა იყოს იქ სადაც არის. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ პირიქით, რომ მომიწვიეთ და ველაპარაკეთ ამ ძალიან კარგ თემებზე. დღეს კი მე ამით დაგემშვიდობებით. თქვენთვის სტუდიაში ჟურნალისტი ნანა ავალიშვილი მუშაობდა. ნახვამდის.